ერთ-ერთი საკმაოდ კარგად განვითარებული სფერო საქართველოსი არის საბანკო საქმიანობის სფერო და აი ეს მობილური ბანკი დადის სპეციალურ ადგილებში, ჩერდება იქ და ასე არიგებენ პენსიებს. აი წარმოიდგინეთ, რამდენად გაწაფულია ეს ჩვენი საბანკო საქმიანობის სფერო, რომ პენსიები დანიშნულებისამებრ მიაქვთ იმ ადგილას, სადაც ადვილია პენსიონერებისათვის პენსიების აღება. და მართლაც მივაქცია ყურადღება, რომ საბანკო სფერო საკმაოდ წარმატებულია საქართველოში. პროცენტები მაღალია, სადღაც 4%-დან იწყება თვიურად, ხო? და ეს გამოდის 48% წლიურად. ხო. აი ასეთ პირობებში გაიცემა სესხები. შეიძლება ეს პროცენტები მერყეობდნენ, მაგრამ შეიძლება დამინახია განცხადებები, რომ სესხები იწყება 4%-დან, ერთი მხრივ დაბალი გეჩვენებათ, მაგრამ ეს თვიური სესხია, გათვალისწინებული და არა წლიური. აი ამერიკაში 30-წლიანი სესხი ამჯერად 4%-ის ნიშნულის ქვემოთ არის, ანუ 3.9, 3.8, 5, აი ასე შეგიძლიათ სახლისათვის აიღოთ ასეთი ხელმისაწვდომი და მიმზიდველი სესხი. ეს ასე არ არის საქართველოში. დაფინანსება საკმაოდ ძვირია, ამიტომ არის, რომ ჩვენი ეროვნული პროდუქტის თითქმის ნახევარი ქართული ბანკებისა და მევახშეების ხელშია.